მოგესალმებით, მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერშია გადაცემა საუბრები ქალთა საკითხებზე, მე კი მისი წამყვანი ნანა სისვაძე გახლავართ. დღევანდელი გადაცემის თემა ეთნიკური უმცირესობების ქალებისათვის იურიდიული დახმარება იქნება. სტუმრები კი არიან მარნეულის იურიდიული კლინიკის იურისტი მურად გუსეინოვი, რომელიც გაეროს ქალთა ორგანიზაციის აგრეთვე წარმომადგენელია და გაეროს ქალთა ორგანიზაციის წარმომადგენელი ანა ფაშალიშვილი. ქაბატონებო და ბატონებო, პირველ რიგში მადლობას გიხდით მობრძანებისათვის, როგორც აღნიშნეთ, დღეს ჩვენ საუბრობთ ეთნიკური უმცირესობების ქალებისათვის იურიდიული დახმარების შესახებ. მანამდე კი სანამ თემაზე გადავიდოდეთ, მე მინდა ჩემ სტუმრებს ვკითხო მათი საქმიანობის მთავარი მიზანი რა არის. მოგვიყვნენ უფასო იურიდიული საქმიანობის შესახებ, როგორც ადგილობრივი, ისე საქართველოს ფარგლებში როგორ ხორციელდება ეს პროექტები. ქალბატონო ანა, გვითხარით თქვენი ორგანიზაციის მიზნები რა არის და კონკრეტულად გაგვაცანით უფასო იურიდიული დახმარების ცენტრის, იგივე კლინიკის მიზნები და ამოცანები. Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Პირველ რიგში, ჩვენთვის ყველა ესეთი გადაცემა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უკვე მეორე წელია საქმიანობთ მარნეულის მუნიციპალიტეტში და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის, რომ მოსახლეობამ მიიღოს ინფორმაცია ჩვენი საქმიანობის შესახებ და რაც შეიძლება მე დიდი მაღალი მიმართულება იყოს ჩვენი იურიდიული კლინიკის. Მოკლედ გეტყვით, რომ ეს პროექტი, რომლის ფარგლებში ჩვენ საქმიანობთ 2010 წლიდან ხორციელდება საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, 5 სამიზნე რეგიონი გვაქვს. Თუმცა მარნეულის მუნიციპალიტეტში 2013 წლიდან დაიწყეთ საქმიანობა. Ერთ-ერთი რთული რეგიონია, მინდა გითხრათ სამუშაოდ. ჩვენც ბევრი რამე ვისწავლეთ ამ წელიწად ნახევარის პერიოდში, რამდენიმეჯერ მოგვიწია მუშაობის სტრატეგიის შეცვლა. Თუმცა ეხლა შეიძლება ითქვას, რომ უკვე წარმატებულად დაიწყო ამ ბოლო პერიოდში პროექტმა მუშაობა. ქალბატონო, როგორ მუშაობთ ადრე და ახლა რა სტრატეგიაში იმუშავეთ? ზოგადად ჩვენ, ანუ ერთ-ერთი მიმართულება ჩვენი პროექტის არის უფასო იურიდიული დახმარების კლინიკები. არსებობს ზუგდიდში, ქუთაისში, რუსთავში და გორში გვაქვს ასეთი კლინიკები. ასეთი კლინიკა იყო თბილისში, გვაქვს დელფინთა სამინისტროს ბაზაზე, სადაც საკმაოდ მაღალი მომართვიანობა არის ადამიანების. Თუმცა ცოტა განსხვავებული სურათი ჰქონდა მარნეულში, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ჩავატარეთ კვლევა და ნახეთ, რომ საკმაოდ მაღალი სამართლებრივი საჭიროებები აქვს მარნეულის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას, მომართვიანობა იურიდიული კლინიკისადმი იყო საკმაოდ დაბალი. Ანუ მოკლედ, რომ იურიდიულ კლინიკაზე გითხრათ, გაიხსნა 2013 წელს, როგორც უკვე გითხარით, ორი იურისტი ყავს, ბატონი მურადი ერთი და ქალბატონი ცისმარი ანდრიაშვილი. Ისინი მუშაობენ სახალხო დამცველის ოფისთან არსებულ ოფისში, ასე ვთქვათ, და ემსახურებიან უფასოდ, ამას მინდა ხაზი გაუსვა, მარნეულის მუნიციპალიტეტის მთელ მოსახლეობას, როგორც ქალებს, ასევე კაცებს. ანუ მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ბევრი საჭიროებები ჰქონდათ, მომართვიანობა იყო დაბალი და ჩვენ სტრატეგიის შეცვლა იმ ხრივ მოგვიწია, რომ დავიწყეთ საკმაოდ ბევრი გასვლითი ვიზიტები. ამაზე მურადი შეიძლება უფრო დაწვრილებით გელაპარაკე. კარგი, თქმათობთ ქაპიტანო და ბატონო მურად, გვითხარით თქვენ ადგილობრივ დონეზე მოღვაწეობთ, ალბათ უფრო კარგად იცნობთ ადგილობრივების საჭიროებებს, თუნდაც იურიდიული კუთხით ბუნებრივია. რა საჭიროებები აქვთ იურიდიული სახის ქალბატონებს? კონკრეტულ შემთხვევებზეც იქნებ გვესაუბროთ. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისათვის. მარნეულის რეგიონი, როგორც ქალბატონმანამ მოახსენა, ძალიან რთული რეგიონია. ამას ადასტურებს ეს ჩატარებული კვლევაც, ანუ ინფორმაციის ნაკლებობის პრობლემა არსებობს ამ რეგიონში. შეიძლება არსებობდეს რაღაცა პროექტები, რომლებიც არის მოქალაქეებისათვის გათვალისწინებული, მაგრამ ამის შესახებ მოსახლეობას ინფორმაცია არ აქვს ხშირ შემთხვევაში. ჩვენი პროექტის ერთ-ერთი მთავარი მიზანიც ის არის, რომ მოსახლეობამდე მიიტანოს ის, რასაც ჩვენ თავაზობთ მათ და ამ მიზნისთვის ჩვენ გვაქვს ყოველკვირეული ვიზიტები სოფლებში, თითქმის მარნეულის მუნიციპალიტეტის ყველა სოფელში უკვე ვიყავით. რაც შეეხება ზოგადად პრობლემებს, პრობლემები არის ორი სახის პრობლემა, ანუ ქალებთან დაკავშირებით. ერთი სახე არის ის, რომელიც შეიძლება ჰქონდეს კაცებსაც და ქალებსაც. მეორე არის უფრო კონკრეტული ქალების პრობლემები. ძირითადად ჩვენთან მომართვიანობა არის
მემკვიდრეობის საკითხებზე, რომელიც რა თქმა უნდა ეხება ქალებსაც და მამაკაცებსაც, მაგრამ მეორე სახის პრობლემა არის, რომელიც ეხება მარტო ქალბატონებს, ეს არის ალიმენტი, ან სასამართლოს მიერ დაკისრებული ალიმენტის ან აღსრულებაში არსებული პრობლემები, ძირითადად ამ ორი სახით, ორი სახის მომართველობა არის ჩვენს კლინიკაში, მაგრამ არსებობს სხვა საკითხებიც, იგივე იურიდიული ფაქტები, რომელიც არის მარნეულში ძალიან ხშირი, ამ საკითხებზეც ბევრი მოქალაქე მოგმართავს ხოლმე. ბატონო მურა, თქვენ საუბარში ახსენეთ ინფორმაციულობის დაბალი დონე. აუცილებლად ვკითხავ ქალბატონ ანასაც, რას ფიქრობს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მანამდე მინდა თქვენ მითხრათ, თქვენი აზრით, რა არის ხელისშემშლელი ფაქტორები იმისა, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტში ქალებს არ აქვთ ინფორმაციულობის დონე მაღალი არ არის მათში, თუნდაც ვისაუბროთ ენობრივ ბარიერთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, როცა ინფორმაციაზე არის საუბარი, პირველ რიგში ენა ძალიან საჭირო მომენტი არის, ანუ თუ ენა არის ცი შესაბამისად ვერ მიიღებ ინფორმაციას. მეორე პრობლემა არის აი ინფორმაციის გავრცელებასთან დაკავშირებული, თვითონ აი მასობრივი ან სატელევიზიო მას მედია და გარდა ამისა არის სხვა პრობლემაც, მაგალითად თვითონ მოსახლეობაც ხშირად არ არის დაინტერესებული რაღაც საკითხებით, აი მაგალითად როცა არის რაღაცა პრობლემა, ეს იქნება იურიდიული საკითხის პრობლემა თუ ეკონომიკური საკითხის პრობლემა, ხშირად ამ პრობლემის მოგვარებას არ ცდილობენ, ანუ ასე ვთქვათ, უშვებენ აი თავის იმაზე, ანუ როგორც იქნება ესეთი პრინციპით მოქმედებენ. კარგით, ბატონო მურად მახსენა, რომ მოსახლეობა არ ინტერესდება იმით, თუ როგორ შეიძლება მისი პრობლემა მოგვარდეს. რასთან არის ეს ყველაფერის დაკავშირებული და აგრეთვე მინდა აუცილებლად მიპასუხოთ ხელისშემშლელ ფაქტორებთან დაკავშირებით ინფორმაციულობის დონესთან მიმართებაში. აი, ძალიან საინტერესო კითხვაა და ძალიან საინტერესო ფაქტი აღნიშნა მურადმა, რომ ჩვენ ნაკლებობაც აჩვენა, რომ საკმაოდ დიდი მაჩვენებელი მოსახლეობისა, რომელსაც აქვს შექმნია თავის ცხოვრების მანძილზე გარკვეული სამართლებრივი პრობლემა, არაფერს აკეთებს მის მოსაგვარებლად, ანუ არ გადაუდგავს არანაირ ნაბიჯს და არც აპირებს, რაც თავარია. რატომ ხდება ეს, როგორ ფიქრობთ? ეს მრავალი ფაქტორით არის განპირობებული. ჩვენ თუ შევადარებთ სხვა რეგიონებში ჩატარებულ კვლევას, საკმაოდ მაღალია ასეთ ადამიანთა მაჩვენებელი მარნეულის მუნიციპალიტეტში. ეს შეიძლება რეგიონის ჩაკეტილობით იყოს, შეიძლება თქვათ გარკვეული საზოგადოებაში არსებული გარკვეული სტერეოტიპებიდან გამომდინარე, ეს შეიძლება იყოს ენობრივი ბარიერი, ეს შეიძლება იყოს ნდობის დაბალი დონე სახელმწიფო ინსტიტუტებთან მიმართებით და კვლევამ ესეც გვაჩვენა, რომ ამ მუნიციპალიტეტს ეს სპეციფიკა ახასიათებს, რომ სხვა მუნიციპალიტეტებთან შედარებით უფრო ნაკლები ნდობის ხარისხი არის სახელმწიფო ინსტიტუციების მიმართ. აი, ეს ყველაფერი ქმნის პრობლემას. ასევე პრობლემა არის ფასი და თქვა ანაზღაურება საკმაოდ ძვირი ჯდება, როგორც მოსახლეობამ აღნიშნა, იურიდიული მომსახურება. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს კლინიკაში სრულიად უფასოდ ემსახურებიან მოქალაქეებს და ეს მე მართლა მინდა ამას ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ ამის მიმართაც ნდობა საკმაოდ დაბალი, ანუ რომ ვამბობთ, რომ ეს უფასოა, ხალხს ბოლომდე არ ჯერა, რომ ეს მართლა უფასოა. ძალიან კვალიფიციური იურისტები ცისმარის და მურადის სახით იქ არიან მარნეულის მუნიციპალიტეტის მოსახლეობისთვის სრულიად უფასოდ, ანუ არანაირი ყველანაირი საზღაურის აღების გარეშე ისინი ემსახურებიან ძალიან კვალიფიციურად მოქალაქეებს და კიდევ ერთხელ მინდა მივმართო ამ მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებს, რომ მიბრძადნენ, ისარგებლონ ამ მომსახურებით, რადგანაც ისინი თქვენთვის არიან და თქვენთვის თქვენი პრობლემების გადაჭრაზე უნდა იზრუნონ, ეს მათი საქმეა. ქალბატონო, სანამ ხელისშემშლელ ფაქტორებზე გადავიდეთ, აუცილებლად მინდა გკითხოთ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ნდობის ხარისხი მხოლოდ ფასი განაპირობებს თუ კიდევ არის სხვა ფაქტორები, თუნდაც ახსენეთ ეს სტერეოტიპები, კონკრეტულად რასთან გვაქვს საქმე? აი, არის ძალიან ბევრი ფაქტორი, ანუ მხოლოდ სტერეოტიპებზეც არ არის. აი, ხვდებით ხშირად, ვთქვათ, იმედგაცრუებულ ადამიანებს, რომლებიც გვეუბნებიან, რომ აი, თქვენ პირველი არ ხართ, ვინც მოვიდა და შემოგვთავაზა და მერე ვთქვათ, ფული გვთხოვეს, მერე მოვიდნენ და აღარ გამოჩენ. ანუ ეს რაღაცები არსებობს, ვთქვათ, არასამთავრობო სექტორის მიმართ აქვთ ადამიანებს ნდობა დაკარგული. ნდობა დაკარგული აქვს სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართაც გარკვეულწილად. და ამასაც მრავალი ფაქტორი განაპირობებს, ანუ მართლა მულტიფაქტორული შემთხვევაა ეს. და კარგით, ვისაუბროთ ამჯერად ხელისშემშლელ ფაქტორებზე ინფორმაციულობის დონესთან დაკავშირებით. რა განაპირობებს იმას, რომ რა უნდა განაპირობოს ის, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტში ინფორმაციულობის დონე უფრო მაღალი იყოს თქვენი აზრით?
Mădlobt, anu, acat, mărăvălim, chiar acum am probleme. Pirolert, media sășoale băbii strău de nou. Anu, săcmau, ce ești gătulii? Anu, ramdeni me televiziari, specialitatea sășoale băbii, ce drăbii după năclebii. Tocmai trei mii sătul mă bahal să acu supra năclebii. Da, acu probleme, ski de vistar mai atent, strău ziri te dat, uțchauri cu agnis să televizio arhivit da. Sva mas media sășoale băbii sargeblops, mă săcleu barogurt, ce anu Nicolae băbii chance. Ești arsebobs, asebe, nu enobrivi bariere, informații, mi-au dat timp să arsebobs, garcoli, televizie, birom, lebit, cu Azerbaidjanul, lena, zegada, sem informații, mai înțaris, bariere, cartul, televizie, se simte veruhurabena, nu este arsebobs, helișem, șeli, factori, romeni, informații, cartul, lebaši, gușlis, hel, stamitom, ovoli, este tim, șem, trovat, cu atât, este sașul, lebaši, pentru că nu am luat, hel, mi s-a salme belieda, ne bismieri sașul, lebaši, gaudiva, trend, regiunul, ce, ir da, ir mi-a dat informații, mă cala, kepsom, este ti servis. Să biaș se bobs tamat șeuleti sarkeblo nam servisebi. Kargit, kmatlobt. Batono Murat, tkven gvitkharit ramdenat, tkveni azrit ramdenat informirebulia tkveni klinikis shesakheb Marneulis munitsipalitetis mosakhleoba da agretve me minda kitkhot memkvedreobasan da alimentan dakavshirebit. Informirloba aris ert-eti tsiritari problema chven shemtkhovashits. Chven miukhadovat imisa ro maksimalurat vtsdilobt ro informatsia მივაწოდოთ და ყველა საშუალებას მიმართავთ ამისთვის, მაგრამ მაინც არის პრობლემა ინფორმირების, ანუ ინფორმაცია არ აქვს მოსახლეობას. ძირითადად ამის მიზეზი ის არის, რომ აი როგორც ქალბატონმა ანამ თქვა, აი უნდობლობის პრობლემა არსებობს ისევ. აი მაგალითად თუ თვითონ რომელიმე მოქალაქეს აქვს პრობლემა și შემთხვევაში ის თვითონ არ ცდილობს რომ მოგმართოს და მაგრამ ახლა სხვას ვისაც ჯერ არ შეუქმნია პრობლემა მითუმეტეს ის იმისთვის საერთოდ ეს შეიძლება რაღაც მომენტში უაზროდაც გამოვიდეს მაგრამ მეორე მომენტი არის ის რომ არიან მოქალაქეთა კარგული ჯგუფი, რომელიც უკვე შეიძლება ითქვას, რომ ცოტა სტერეოტიპებიდან გამოსული არის და ცდილობს, რომ მოგუმართოს თავისი პრობლემა, მოაგვაროს ჩვენი დახმარებით და ეს არის კარგი, როცა თვითონ მოქალაქე ხვდება, რომ აი თავისი პრობლემა უბრალოდ გაჩერებით და ლოდინით არ უნდა მოაგვაროს და უნდა იცადოს, რომ რაღაცა გზებით, ჩვენი დახმარებით იქნება ის თუ სხვა სამსახურების დახმარებით მოაგვაროს. რაც შეეხება ალიმენტის და მემკვიდრეობის საკითხს, მემკვიდრეობის საკითხი მარნეულში არის ძალიან მწვავე საკითხი, ერთ-ერთი ძალიან მწვავე საკითხი. Amis ce s-a hebaris, cer erti zogadat memkidreo bazero tsari sau bari, ak cineva irudul pacte bis problema, anu șeit de bel tabut și mokalakis saheli iros ragața schua asoti, meori sabut și et eros schua aso. Eseți erterti irudul problema aris, da? Am problemis mogoare bai აჭურ კავშირი არის ერთ-ერთი, აი მაგალითად ეს პრობლემა აქვს მოქალაქეს, ამაზე თვითონ მოქალაქე არ ცდილობს რომ მოაგვაროს, ეს უკვე იწვევს ასე ვთქვათ გაჩერებულ პრობლემას, ანუ რომლის მოგვარებაც ძალიან სასწრაფო არის და წესით მოქალაქემ ეს უნდა მოაგვაროს. Ეს მემკვიდრეობის საკითხზე ჩვენ მოგმართა რამდენიმე მოქალაქემ, რომლებსაც ჩვენ დავეხმარეთ, რა თქმა უნდა, უფასოდ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ მისი პრობლემა მოგვეგვარებინა. Amaze aris mamartionoba chven da batonu murat sadamde mikhvebit tken mokhalakes anu ra tipis dakhmarebas utsevt konkretulad ro kvitkhrat anu zalyan kargi kitkva madloba am kitkvisatvis anu chveni dakhmareba gulisxmobs როგორც კონსულტაციას, ასევე ადვოკატის მომსახურებას სასამართლოში, წარმომადგენელი, როგორც ადვოკატი გამოდის სასამართლოში მის წარმომადგენლად. იგივე იურიდიული ფაქტის პრობლემა როცა არის, ამ პრობლემის მოგვარება ხდება სასამართლოს გზით. ამაში ჩვენი ადვოკატი, ქალბატონი ცისმარი, აბსოლუტურად უფასოდ მიდის სასამართლოში
და შესაბამისი დოკუმენტაციის მომზადება, რა თქმა უნდა, საჭირო სასამართლომდე. Ამ დოკუმენტაციის მომზადების შემდეგ ხდება სასამართლოში მისვლა და სასამართლოს გზით დგინდება ამ ადამიანის, ასე ვთქვათ, იურიდიული ფაქტი, რომ ერთი და იგივე პიროვნება არის ეს ორი პიროვნება. Da, ხოლო პიროვნების შეუსაბამობასთან დაკავშირებით, გვაქვს მემკვიდრეობასთან პრობლემა თუ კიდევ არის სხვა ფაქტორები, რაც არის სხვადასხვა პრობლემები არის, აი უფრო მეგვეუბნებით, უფრო ხშირი რომელიც არის, მაგალითად არის სხვა პრობლემები, რომ როდესაც საერთოდ სახლი არ არის გაფორმებული, არსად არაფერს აბუთში არ ჩანს, რომ ეს სახლი საერთოდ არსებობს. Am șem tot așa că teba aghiar episcomisii s-a admi martva, akvar neoși, am istui s-a tratat unde aris rat documentații, s-am zadeva, am așit ce nu vech mare bit, mi martva, și asta am comisii asta, am comisii s-a dat tot ele bit teba, am sahlis ca forme bar, concret o perioadă bez. Rat ce e ba alimente s-a ghit. Alimente s-a ghit, erti și a ghit, aris zadeam martivi. Procesi are să ხდება ხორწინება, რა თქმა უნდა, და ამ ხორწინების მერე, რაღაც გარკვეულ დროის მერე ხდება განხორწინებაც, რა თქმა უნდა. Ეს, რა თქმა უნდა, ცუდი არის, მაგრამ ხდება ხოლმე და ამ შემთხვევაში ალიმენტის დაგისება სასამართლოს გზით უნდა მოხდეს. Სასამართლოს გზით ეს ზოგადად ბუნებრივია, კანონმდებლობა არეგულირებს და იურიდიული საკითხი, როგორც ესეთი, ცოტა რთული საკითხი არ არის, ადვილი საკითხი. სასამართლოს გადაწყვეტილების მერე ხდება ძირითადად პრობლემები. Მაგალითად, სასამართლომ დააკისრა კვარს, კვარს, ანუ ერთ-ერთ მეუღლეს გარკვეულ ოდენობით თანხის გადახდა. Ამ შემთხვევაში უკვე ძირითადი პრობლემა იწყება. ის თვითონ არ ეხდის ამ ალიმენტს. მის სახელზე არაფერი არ არის გაფორმებული. Უკვე ახლა ძალიან რთულია იმ დედის მდგომარეობის, ასე ვთქვათ, გააგება, როდესაც ის თვითონ არ მუშაობს, შვილი არის მასთან და ხმარი ხშირად შეგნებულად არ ხდის ალიმენტს. Კანონი სანქციებს არ აწესებს ამასთან დაკავშირებით. საქართველოს კანონმდებლობაც ამ შემთხვევაში არის ცოტა სუსტი, ანუ სისხლის სამართლის კოდექსით არის ეს სისხლის სამართლებრივი დანაშაული, მაგრამ როცა ადამიანი მიმართავს სამართალდამცავ ორგანოებს, რომ აი ეს ადამიანი შეგნებულად ჯიუტად თავს არიდებს ალიმენტის გადახდისაგან, პოლიცია როცა მიდის იმ მეუღლესთან და ეკითხება, რატომ არ იხდი ალიმენტს, ის ამბობს, რომ გადავიხდი, უბრალოდ შესაძლებლობა არ მაქვს. Ამ შემთხვევაში უკვე, აი ამ სიტუაციაში უკვე საქართველოს კანონმდებლობა ვერაფერს ვერ აკეთებს, ანუ უბრალოდ კანონი შორს არ მიდის. Ანუ შორს ვერ მიდის, იმიტომ რომ მის აღიარებს და ამბობს, რომ გადავიხდი, ოღონდ შესაძლებლობა არ მაქვს. Კი ბატონო, და ამას არავინ აღარ უბრუნდება, იხდის თუ არა, ამ შემთხვევაში მეუკულისხმობს სამართალდამცავებს. Კი, ვერ უბრუნდება უბრალოდ. Მაგრამ მეორე გზა არსებობს, როცა ის მეუღლე თვითონ დასაქმებული არის, ან მის სახელზე თუ არსებობს რაიმე ქონება, ამ შემთხვევაში უკვე გამარტივდება პროცედურული საკითხები და აღსრულება. მაგრამ არის ჩვენ დღეს, ჩვენთან არის ერთი ქალბატონი, რომელსაც მიუხედავად იმისა, რომ მის ყოფილ მეუღლის სახელზე არის ქონება, მაგრამ ამ შემთხვევაშიც, ასე ვთქვათ, რთული არის აღსრულების საკითხები, იმიტომ რომ ხდება, აი უშუალოდ სახელმწიფო უწყებები რაღაც გარკვეულ მომენტებში არ მოქმედებენ ისე, როგორც უნდა იმოქმედონ და ეს პრობლემებიც არსებობს. Რამდენად ხშირად არის მომართვიანობა ალიმენტთან დაკავშირებით? Მე აუცილებლად უნდა გკითხოთ, ვინაიდან ჩვენ ქალებზე ვსაუბრობთ უშუალოდ და მათ საჭიროებებზე, მათ პრობლემატიკაზე. სტატისტიკურად შეგიძლიათ გვითხრათ, მარნეულის მუნიციპალიტეტში რამდენი ქალი მოითხოვს ალიმენტს? სტატისტიკურად ჩვენ სტატისტიკური მონაცემები არ გვაქვს, მაგრამ მინდა გარწმუნოთ, რომ ძალიან ბევრი არის.
Ამდენად ხშირი ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი ქალბატონების მომართვიანობა ამ საკითხთან დაკავშირებით? Უფრო ხშირი არის ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლების მომართვიანობა, მაგრამ არიან თვითონ ქართველი ეროვნების ქალბატონებიც, რომლებიც მოგმართავენ ხოლმე. Კარგი, თქმა დოქტორ. ქალბატონო ანა, მე აუცილებლად უნდა კითხოთ გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროექტის შესახებ, რომელიც ეხება ქალების სოციალურ და ეკონომიკურ სიძლიერეს. Ალბათ აქ ნიშანდობლივია ვახსენოთ იურიდიული დახმარების საკითხი, ზოგადად იურიდიული საკითხები. Თქვენი აზრით, როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად ნაყოფიერია დღეს ეს პროგრამა და კონკრეტულად მარნეულის მუნიციპალიტეტში როგორ ხორციელდება? Dimi მადლობა და სანამ გადავალ თქვათ ამ კითხვაზე მინდა ისევ ვისაუბრო ანუ ეხლა რაღაც ჩვენს აუდიტ პრობლემებზე თუმცა ძალიან ბევრი დადებითი ხდება ხო ნუ ან თქვათ არის მომართვიანობა სხვადასხვა საკითხებზე თუნდაც ალიმენტზე თუნდაც მემკვიდრობაზე შემდეგ და ძალიან ბევრი დადებითი გადადებითი და გადაწყვეტილი საქმე გვაქვს ჩვენ უკვე მოსახლეობისგან მომართვის შედეგად თქვათ დაეკისრა ალიმენტი ხდება მისი ასრულება გაფორმდა მემკვიდრეობა და ასე შემდეგ ანუ ეს საკმაოდ მაღალია უკვე წარმატების მაჩვენებელი იმიტომ მოსახლე მოქალაქე როცა გავს უკვე ამ ნამბის და მიმართოს იურიდს მერე უკვე გაცილებით უფრო მარტივი არის ყველაფერი ეს მოგვარება ბუნებრივი ანუ ჩვენ თქვათ როცა გავდივართ შესახოდრად მოსახლეობასთან არის ხოლმე ესეთი დამოკიდებულება რომ თქვათ სადა არ გჭირდება სამართლებრივი პრობლემები კიდევ კარგი არ გქოს და ასე შემდეგ მაგრამ მერე საქმე საქმეზე რომ მიდგება რომ ავუხსნით რაზეა საუბარი აღმოჩნდება რომ ვიღაცამ ვერ მიიღო თქვათ სასოფლო სამეურნეო ვაუჩერი იმიტომ რომ მასზე არ იყო ელემენტარულად ეს ნაკვეთი გაფორმებული ვიღაცამ ვერ ისარგებლა ვისაუბრებთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვიღაცამ ვერ ისარგებლა რა გარკვეული სახელმწიფო პროგრამით იმიტომ რომ მას არ ქონდა შესაბამისი დამადასტურებული საბუთი ამიტომ მოსახლეობამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ იცოდეს რა თქვათ ის მიწის ნაკვეთებია თუ ის სახლები რაც არის მათ საკუთრებაში და თქვათ კანონიერ მფლობელობაში ამჟამად მაგრამ უნდა იყოს მათ საკუთრებაში ეს აუცილებელია რომ დაარეგისტრირდეს იმიტომ რომ სახელმწიფო სხვანაირად ვერ დაიცავს ანუ ვერ ცნობს მათ ვერ დაიცავს ამ მოქალაქეების კანონიერ უფლებებს ხა ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოქალაქეებმა მოგმართონ მიმართონ იურისტებს და დაიცვან თავის უფლებები ახლა რაც შეეხება ჩვენს პროექტს და მის განხორციელებას მარნეულის მუნიციპალიტეტში კონკრეტულად ან როგორც გითხარით 2013 წლიდან მუშაობ და იურიდიული კლინიკის გარდა გვაქვს სხვა კომპონენტი, რომელსაც ჩვენ სათემო მობილიზაციას ვეძახით. ეს კომპონენტი ძალიან წარმატებით ხორცელდება. მუშაკები ჩვენთან არ. ძალიან წარმატებით ხორცელდება ეს კომპონენტი საქართველოს 5 რეგიონში, იმ რეგიონებში, სადაც მე რომელიც მე უკვე ჩამოვთვალე. გარკვეულ პრობლემებს წავაწყდით მარნეულის მუნიციპალიტეტში ამ კუთხითაც. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მივდივართ მოსახლეობასთან, ან შევდივართ სოფლებში, მას თავაზობთ გარკვეულ საგანმანათლებლო საქმე, თქვათ, ტრეინინგებს, კვალიფიკაციის სამაღლებელ თქვათ, კურსებს, ასევე თავაზობთ გვაქვს მცირე საგრანტო პროგრამა. რომელშიც მონაწილეობა არის ცხადია ნებაყოფლობითი ჩვენ არავის არ ვაიძულებთ და ეს არის თემის საკეთილდღეოდ გარკვეული ინიციატივების განხორციელება. ეს იქნება ადგილობრივ თვითმმართველობასთან თანამშრომლობით თუ მასთან თანამშრომლობის გარეშე. აი ამ კომპონენტშიც გარკვეული წინააღმდეგობები გვხვდება. მიუხედავად იმისა, რომ თქვათ ყოველას სიამონებს სიტყვა გრანტი და ყოველ თქვათ თანახმა რომ მიიღოს რაღაც განხორციელოს პრობლემა არის სათემო მუშაობაზე და ნდობაზე. აქაც ალბათ მიუხედავად იმისა, თქო ჩვენი ორგანიზაცია გაერო, რომელსაც არ ჭირდება დამატებითი წარდგენა, მაინც ნდობის ფაქტორი აქაც არის. თუმცა ვერ ვიტყვი, ეს წარუმატებელია, სიძნელეებით ხორცელდება, ჩვენ რამდენიმეჯერ შევცვალეთ ამის გამო სტრატეგია და ეხლა რამდენიმე სოფელი არის მარნეულის მუნიციპალიტეტში, რომელსაც უკვე მუშაობთ. თუმცა სურვილი გვაქვს რომ კიდე გავაფართოვდეთ, გავაფართოვოთ ჩვენი მუშაობის არეალი, შევთავაზოთ სხვა სახის სოციალური და ეკონომიკური პროექტები მოსახლეობას, ამისთვის ვარჩევთ სოფლებს. ცხადია სურვილ იმ სოფლებს, რომელსაც სურთ ამ პროგრამაში ჩართვა, შეუძლიათ დაუკავშიროთ ჩვენ იურისტებს და ჩვენ შეგვიძლიათ გავიდეთ იქ და ნახოთ, შევხვდეთ იმ მოსახლეობას, რომელსაც სურთ ამ პროექტში ჩართვა. თუ არა ჩვენ თვითონაც გავდივართ ისედაც სოფლებში და ხვდებით მოსახლეობას, ვატარებთ საკონსულტაციო შეხვედრებს, ვატარებთ საგანმანათლებლო შეხვედრებს, ეხლა ცოტა ხნის წინ ქონდა ტრეინინგი. ძალიან საინტერესო საკითხებთან დაკავშირებით და ვცდილობთ რომ ეს ყველაფერი აზერბაიჯანულ ენაზე მივაწოდოთ მოსახლეობას. ქალბატონო ანა, ჩვენ საუბრობთ იურიდიულ საკითხებთან დაკავშირებით და მე აუცილებლად მინდა თქვენ გაპასუხო მოვის მინდა რამდენად იცის ადგილობრივი მუნიციპალიტეტი ადგილობრივ დონეზე ქალებმა თავიანთი უფლებამოვალეობები გონიათ ძალიან ხშირად მომისმენია ხოლმე ასეთი შემთხვევები რომ იცით რა მე არ ვიცოდი რომ ამის უფლება მქონდა და ეს ჩემი მოვალეობა ამ საკითხთან დაკავშირებით როგორი მდგომარეობა? დიახ, ეს არის საკმაოდ ყველაზე მწვავე
problema, rog, adem halma aritis tavis uplebebi, anu isra uplebebi aqts mat tviton, rogorts mokhalakebs da ra valdebulebebi aqts saxamtsipos mat mimart, rogorts mokhalakebis mimart. Es gantsda, rotkvat isini ki arian sakartvelos mokhalake, kitkhorben sakartveloshi, magram nu ragats maints ar arian srulqopili mokhalakebi. Es aset stereotipebs da aset akhmasats chven vaqdebit, ademinema unda itsodnen rom isini arian sakartvelos srulfasovani mokhalakebi, mat unda khondet ხელმისაწვდომი ყველა ის იმ სერვისზე, რაც აქვს საქართველოს სხვა მოქალაქეებს, თუნდაც ელემენტარული საბავშვო ბაღების მომსახურებაზე. რომელიც ეს პრობლემა სამარნეულის მუნიციპალიტეტის საკმაოდ მწვავედ დგას, ანუ 80 სოფლი, დაახლოებით 80 სოფლიდან ყველა 10 სოფელში არის საბავშვო ბაღი და მოქალაქეებს გონიათ, რომ ეს არაუშავს, ნუ რადგან საბავშვო ბაღი არ არის, ეს არ არის პრობლემა, სინამდვილეში ეს პრობლემაა და მათ აქვთ უფლება, რომ კონდეთ მათ სოფელში არსებობდეს საბავშვო ბაღი და მიიღონ ის სერვისი, რაზე ამბიცია იმისა, რომ მიიღონ ეს სერვისი. თუმცა ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. Ok, ჩვენ ვისაუბრეთ წინა გადაცემაში საბავშვო ბაღებთან და სასმელ წყალთან დაკავშირებით პრობლემატიკაზე. ჩვენ ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რეკლამის შემდეგ კი დაბრუნდებით ქუჩის გამოკითხვით, სადაც მოსახლეობა გვაცნობს თავიანთ იურიდიულ მომსახურებასთან დაკავშირებულ საკითხებს, აგრეთვე ჩვენ კითხვა დაუსვით მათ, რამდენად იციან უფასო იურიდიული კლინიკის არსებობის შესახებ მარნეულში. არ გადართოთ, მალე დაბრუნდებით. Ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვსაუბრობთ ეთნიკური უმცირესობების ქალებისათვის იურიდიული დახმარების შესახებ. ჩვენი სტუმრები არიან გაეროს ქალთა ორგანიზაციის წარმომადგენელი, მარნეულის იურიდიული კლინიკის იურისტი მურად გუსეინოვი და გაეროს ქალთა ორგანიზაციის წარმომადგენელი ანა ფაშალიშვილი. Ჩვენ რეკლამაზე სანამ გავიდოდით, დაგკვირდით, რომ გაჩვენებდით სიუჟეტს, უფრო სწორად ქუჩის გამოკითხვას, იმასთან დაკავშირებით, თუ რას ფიქრობენ იურიდიული დახმარების შესახებ ადგილობრივ დონეზე მოსახლეობა. ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ. Ara genat, mă magadat, mă se trameepsi, versat, ver mivdivar, ver mivdivar, da, var ojaxi. Rato? Ahla, raukra, ojaxis, kalivar, da, zivar, da, var saxi. Ar vici, arăsodes ar damcirvebia iuridiuli samsahuris dahmareba magram turameși damcirdeba auțile blat nahavda mival. Iuristis dahmareba arăsodes ar damcirvebia da arsahla armcirdeba. Amitola caruici sadaris albat. Marneul și argamigiam zgavsim omsahurebi sopisi, artmi samartiaruici. Arm konia isetim dgomare obarom, iuristis dahmareba damcirveboda da șesabamisa darvici sadaris marneul și iuridiuli consultații sopisi. Ar vici მარნეულში იურიდიული კონსულტაციების ოფისი სადარის არასოდეს არ დამჭირვებია. Იურიდიული კონსულტაციის ოფისი არ ვიცი სად არის, მაგრამ ქალაქის ცენტრისკენ ვიცი ადვოკატის ოფისი, სადაც საჭიროების შემთხვევაში მივდივარ ხოლმე. Კი, რომ ვიცი რომ არსებობს, მაგრამ ჯერ არაფერს არ დამჭირვებია რომ მიმართოს. Არანაირად ჯერჯერობით არაფერს არ ამჭირდება და თუ დამჭირდება აუცილებლად მივაგებ. არ ვიცი მსგავსი ოფისის შესახებ არაფერი, არც დამჭირვებია არასდროს. Სამწუხაროა, მაგრამ არ ვიცი მარნეულში სად მდებარეობს იურიდიული კონსულტაციის ცენტრი. ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ არასოდეს არ დამჭირვებია. Ჩვენ მოვისმინეთ მარნეულის მუნიციპალიტეტის მოსახლეობის ნაწილის აზრი უფასო იურიდიული კლინიკასთან დაკავშირებით, აგრეთვე იმასთან დაკავშირებით, რამდენად ხშირად მიუმართავთ მათ იურიდიული დახმარებისათვის ან რამდენად ქონიათ შეხება იურიდიულ საკითხებთან დაკავშირებით. ალბათ ბუნებრივია, ბატონო მურად, რახან თქვენ ადგილობრივ დონეზე მუშაობთ, მინდა კითხოთ, რა რით არის ეს გამოწეული, რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ, ჩვენ გამოკითხულთა ალბათ 90%-მა არ იცის უფასო იურიდიული კლინიკის არსებობის შესახებ. Როგორც თვითონ მოქალაქეები აცხადებდნენ, ანუ ძირითადი ნაწილი მათი ამბობდა, რომ აი არ დამჭირვებია და იმიტომაც არ ვიციო ესეთი ორგანიზაცია თუ არსებობს. საინტერესო ის არის, რომ აი შეუძლებელია, რომ აი მოქალაქეს, საქართველოში მცხოვრე მოქალაქეს არ დასჭირდეს რომელიმე საკითხთან დაკავშირებით რაღაცა იურიდიული საკითხის მოგვარება. შეიძლება უშუალოდ იმას არ ეხებოდეს, მაგრამ ეხებოდეს მის ახლობელს. აქაც თვითონ კულევის შედეგი ადასტურებს იმას, რომ არსებობს უნდობლობის პრობლემა, ინფორმაცია არ აქვთ. Ანუ მათი არგუმენტი რაღაც მომენტში არ არის არგუმენტირებული, რომ აი არ დამჭირებია. ეს ცოტა სუსტი არგუმენტი, რომ არ დამჭირებია. Უფრო მეტად არ აქვთ ინფორმაცია უბრალოდ.
am sakit când a cauzat că meori mamite iar își rom ubralot ara intereset un dublu bis problema. Cărgit că bătut unul cu irasit cu tămșagit când a cauzat. Am găsit chiar să acum am deseti indicatori care îmi stiro, că tu prunde cavați de urtese informația campaniei, dar ovul cu iras, cavți vărci un sac sam sopel și minimum, anum municipalitatea este soplep și cavți vărci, dar vitual este timp pentru turtulie transportis probleme, arit cu atrașiert călăris pe urcan transporti, așa și unde cavți vărci, stilul pentru ce bemeti dau parut, că tu cavți vărci cadet semep și stilul pentru cadet cu sahit informații, cu acușe cu edre biara sam tarobă tu sam tarobă organizație, pentru că conie cam geobestand, cu acuș placate virom lebiți cava care te așa și unde. Dar mai înțe de ghi aris eseti. Anu isă nimis indicatorii a cuantul rău de cavăți lierot, isă sa informație o campanie răzgânt, am să alien din timp nu lăbă. Dar asta e unde avem aglut informire bulbloba, tu ras și într-o ajună mi-am arătat iurdul clinica, să avem asta anti din nu lăbă. Și le vei spiri, romeni să ambăți romi armi, mi-am arătat într-o armi cirdebă, și ne-am trecut alien cirdebă, uprot ariți, sro, mas și eu zile. Cu atât acum mă ugoare pe probleme, mă gândesc, aracus, scalia, aracus, cazi. Sunt de sabă și bagă problema. Mă-n ar chatuala tavi, imis, așa cum ați hir, satan, vald, nova, leta cei le bară, tot mi-am artos, ad clubul, tu mi-am artos, bă, dar ce n-am și tu mi-am arătat, tu mi-am arătat colectorul, când s-a debes, tu mi-am arătat clubul, tu mi-am artos, bă, dar nu este țaris problema, romeni, tu mi-am artos, saci robe se heba, cei le bat, tu mi-am artos, ce arăți, consultații, șem de cadet, tu mi-am modul de cum să clubă, am sahis probleme, tu mi-am artos, tu mi-am artos, tu mi-am artos, ședzlon, urat, cei le bat, prometi, să cam topo servicii, Cărgit, cum a tot mai auzit, bat mi-a dat kit-hot, titlul Coingans, iurdiul Dahmar, bișes, ahepal, bate, sararis, iset pact ori, sadat, șeilebak, velas, sararat, șeilebak, velas, perozegar, sadat, salbat, raha, charchuep, șeilebak, ceva bune privia, iurdiul Dahmar, bișes, neba, zogadat, bat un murad, mi-a dat kit-hot, coin, ramtenia, ai tundat, e random kit-hot, rosadam de mihve, bit, tu cat mokala, kesho, am și-mi troși tu, anuni, tundat, tkve. Și ne-a gândit să-i rămânem din acțiuni, ce-ar ciuep și iurdiul Dahmar e bistros. Marneul este regiuni, am și întoarșit cam un agnist armat, când se mi-a rămas harse bobs, e nici problema. Anu, ce ne iurdiul Dahmar e bomart, subta, se spune iurdiul Dahmar e bitar și moi parcleba. E magalitat, metuitom, iradat, e nici arțod nu mocala chevs. Maximalul rot vehmarebi, fșirat micev, stagim, nismo valio bișestru lebac, da, eseti formitari. Tu, gansade, bistați erari, sađiro, șeit, leba, cartel, matavi, supla, da, zero, sos, gansade, magram, Azerbaidjan, mrahan, arici, sesena, am ce-mi to vaši mastri, leba, upravot, pat, ara, gansade, bist, erașit, dahmareba. Dar mă uitgine, ai patra la rații, dar dați la voli, sa sa matlom de vrațki și aici leba. Dar mă uitgine, tu ce am pe la perși, vehmare bit mokala caps. Rogur Picrobt, Rahel Shemsheli Pact Orebia, Marneul Smutsipal Deci, Imbastandak Aushirobitrom, Adgilobrima Mosahleobam, Gansa Putrebit Kalebma, Arician, Turari, Rialurat, Matiu Plebeda Movaleoba. Ahat Ari, sorry, Randin Mizezia, Misa, Shaitleva, Pirel Mizezi, Osena, Zogadat, Tradicia, Airodesat Tuiton. Kalebi, anu sazogadoi bașe iseari, anu romai matși stereotipe, vimdenat aris ceamu albe bulirom, tuiton arța intereseps, anu arț undat rom gaigon tavi anti uflebe vise saheb. Meori moment e aris roța tuiton kals unda rom gaigos, tura ufleba acus, da, dra movaleu bax, sahalim cipos cinașe, da, sahalim cipos ra movaleu bax, vis cinașe. Am ce-mi trovașe, enis arțodunai ușlis, am așe helz, am ca
ენის არცოდნის გამო ამასაც ვერ მიაღწევს. აი ეს ორი ძირითადი ეს ორი პრობლემა არის, მაგრამ ზოგადად უფლებების საკითხი რა თქმა უნდა ძალიან მწვავე არის. Abia dar am xalat etnicuri umtirasa. Tu s-a regionat, ce n-ar gocare, n-ar șez gudanul, caci, tu cali, ce n-ar gocare, n-ar șez gudanul, caci, tu cali, ce n-ar gocare, n-ar șez gudanul, caci, n-ar gocare, n-ar șez gudanul, caci, გასაგებია ჩვენ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ოჯახში ძალადობის ფაქტებზე და ამ ფაქტით გამოწვეულ იურიდიულ საკითხებთან რიგ საკითხებთან დაკავშირებით. ქაპიტონო ანა, თქვენ მინდა გკითხოთ, რამდენად ხშირი არის მარნეულის მუნიციპალიტეტში ამ საკითხთან დაკავშირებით, მარნეულის მუნიციპალიტეტიდან ამ საკითხთან დაკავშირებით მომართვიანობა და თქვენი აზრით რამდენად იცის თუ არა მსხვერპლმა ვის უნდა მიმართოს? Ასე ძალიან საინტერესო კითხვა, დიდი მადლობა. Ეს პრობლემა ყველა მუნიციპალიტეტში დგას, მოდით შევთანხმდეთ, დგას საქართველოს საქართველოში და არა მარტო საქართველოში. Tumtă momartionoba ძალიან დაბალი, ანუ ჩვენ ქონია ცალკეული ორი შემთხვევა, შეიძლება როცა თქვა მსხვერპლმა მოგმართა, ამის გარდა ასეთ შემთხვევა ჩვენ არ ქონია, მიუხედავად იმისა, რომ ვიცით, რომ საკმაოდ მაღალია ოჯახში ძალადობის დონე, როგორც მარნეულის მუნიციპალიტეტში, ასევე სხვა მუნიციპალიტეტებში. Ეს გამოწვეულია ცხადია სტერეოტიპით, რომ ოჯახში არსებული პრობლემები ოჯახშივე უნდა დარჩეს და თქვა არ არის, ეს არ უნდა გახმაურდეს სხვა. Მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ძალიან ბევრი ცნობიერების ასამაღლებელი კამპანია, სამწუხაროდ ჩვენი ორგანიზაცია ამ მუნიციპალიტეტში ჯერჯერობით ამ თემაზე არ მუშაობს, სხვა მუნიციპალიტეტებშია, სადაც საკმაოდ გაიზარდა უკვე მომართვიანობა. Tumca, ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ამ პრობლემების შესახებაც მივაწოდოთ ინფორმაცია მოსახლეობას და ძალიან მივესალმებით, თუ იქნება ასეთი მომართვიანობა. მითუმეტეს, რომ არსებობს ხელი ხაზი ოჯახში ძალადობის შესახებ, არსებობს სახელმწიფო სერვისები, რომელსაც სახელმწიფო ჩვენი გარისკვალთა ორგანიზაციისთან თანამშრომლობით აწვდის ოჯახის ძალადობის მსხვერპლებს. Da, amitom amaze ცნობიერების ასამაღლებელი კამპანია აუცილებელია და ჩვენ ამას რაღაც ეტაპზე დავიწყებთ აუცილებლად. ქაპიტონო ანა, რა არასამართლებრივი ფაქტების იკვეთება ოჯახში, უშუალოდ ოჯახში ძალადობის ფაქტის დროს? Იქნება გვითხრათ კონკრეტულად, აი რა სახის, თუნდაც რა სახის ძალადობები ხორციელდება და არსებობს ზოგადად? ძალადობა მრავალმხრივია, ცხადია, ჩვენთან რატომღაც ანუ მიღებულია, რომ როცა მივა საქმე ფიზიკურ ძალადობამდე და ძალიან სასტიკ ფიზიკურ ძალადობამდე, როცა უკვე მეტის მოთმენა აღარ შეიძლება ფიზიკურად, ხოლო ამ შემთხვევაში ხდება გახმაურება. Tumca, ძალადობა შეიძლება იყოს ეკონომიკური, თქვათ, ქმარი არ აძლევს საშუალებას ცოლს, თქვათ, იყიდოს ის ნივთები, რაც მას სჭირდება. ძალადობა შეიძლება იყოს მორალური, სყვირილი იქნება, შეიძლება იყოს თქვათ, სამსახურში არ გაუშვას, ანუ ძალიან მრავალი სახის ძალადობა არსებობს და ამიტომ ანუ ხალხმა ის არ იცის, რომ ის რო თქვათ ეკონომიკური ძალადობა, ძალადობა რო თქვათ ფსიქოლოგიური ძალადობა, ძალადობა მენტალური. რატომღა სტერეოტიპია, რომ მხოლოდ თუ ქცემს, ეს არის ძალადობა. კარგი, საინტერესო პასუხი იყო ქალბატონო ანა. ბატონომურად თქვენ საოცრად მინდა გკითხოთ ამ საკითხთან დაკავშირებით, რამდენად ხშირად მოგმართავთ ადგილობრივი მოსახლეობა, ქალები, თუნდაც მამაკაცები, როდესაც გვაქვს ოჯახში ძალადობის ფაქტები და თქვენ რას აკეთებთ ამ ყველაფრის მოსაგვარებლად? Როგორც ჩვენი ორგანიზაციის მიერ ჩატარებული კვლევა ადასტურებს, ანუ ამ კვლევაში მონაწილეების ძალიან უმრავლესობა არის ძალადობის მსხვერპლი, მაგრამ თვითონ არ ცნობიერებს, რომ ის არის ძალადობის მსხვერპლი. Რაც შეეხება ჩვენთან მომართვიანობას ძალადობის საკითხზე, ამაში არის ძალიან დაბალი მომართვიანობა და ეს შეიძლება იყოს 1-2-3, რა, ესე ძალიან დაბალი არის. ამის მიზეზი, რა თქმა უნდა, არის ტრადიცია,
პირველ რიგში ანუ არსებული სტერეოტიპები, აი ამ მიზეზების გამო არ მოგმართავენ. Იმ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუ ჩვენ მოგმართავს მოქალაქე, ჩვენ უშუალოდ მას ვეხმარებით პოლიციის ადმი მიმართვაში. Თვითონ ამ საკითხებით არის დაკავებული პოლიცია, საგამოძიებო ორგანოები. Am კუთხითაც საქართველოს კანონმდებლობა გაუმჯობესდა, ანუ ადრე იყო მხოლოდ ადმინისტრაციული სასჭერი, მაგრამ დღეს ეს სიტყვის სამართლებრივი დანაშაულიც არის. Ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ის შესაძლებლობები, რაც დღეს საქართველოში არსებობს, ესეთ ადამიანებს ჩვენ დავეხმაროთ, რომ ამ შესაძლებლობები გამოიყენონ თავიანთი უფლებების დასაცავად. Კომენტარს ბატონურად, ქაბატონო ანა, მე მინდა ერთ ფაქტორზე გავამახვილოთ ყურადღება. Დაუშვათ, რომ მოქალაქემ არ მოგმართათ ოჯახში დაავადების ფაქტის დროს, თქვენი სამსახური რამდენად ჩართულია იმაში, რომ უშუალოდ თავად გამოავლინოს ეს პრობლემები და თქვას ცადოს მოგვარება, თუნდაც ოჯახის მსხვერპლი დაარწმუნოს იმაში, რომ განახორციელოს რაღაც სამართლებრივი აქტები მოძალადის წინააღმდეგ და ასე შემდეგ. Iar ჩვენ ვერ ჩავანაცვლებთ სახელმწიფოს, ნუ სახელმწიფოს ძალადობის პრევენცია არის სახელმწიფოს ფუნქცია. Tumca, când ești în Europa, Marneus Municipal, de te-am șemt, hoa, șemt, proiecte samizne regiuni, iar are risul, ce-aș da, dobi, șemt, proiecte samizne regiuni. Tumca, hoa, regiuni, pricum, dacă vă dați acum, dacă te urc campania, se are risul, sa informații o campanie, talent sa interesul, ce-l vezi, când se mini atrag, biste bi, cos, chartul, rom, le bizdadi, în regiuni, pricum, să hlubă, sa, ați, domnul, pentru că mama, ca să-ți cansa, cu trebuit, ოჯახს დაალდობის შესახებ, მისი შედეგების შესახებ და მისი გამომწვევი მიზეზების და აღმოფხვის შესაძლებლობების მიზეზების შესახებ. Გვაქვს ასევე სხვადასხვა სახის საგანმანათლებლო, გვაქვს ტრეინინგები, რაც დიდი მიღწევა ჩვენთვის სამი თავშესაფარი ოჯახს დაალდობის მსხვერპლთათვის გაეროს ხალხთა ორგანიზაციით და ფინანსური მხარდაჭერით ფუნქციონირებს უკვე აშენებულია ახლა სხვადასხვა რეგიონში, ახლა უკვე მეოთხე შენდება. Სამწუხაროდ ამ რეგიონში ასეთი თავშესაფარი არ არის, თუმცა შეიძლება თქვა დროებით ეს სამთვიან მომსახურებას საკმაოდ კარგ მომსახურებას უწევს ძალადობის ოჯახის ძალადობის მსხვერპლებს ეს თავშესაფარი, ეს ფსიქოლოგიური დახმარება, თქვა კვების უზრუნველყოფა და ასე შემდეგ. Და იმედი გვაქვს, რომ უახლოეს მომავალში ამ რეგიონშიც მოხდება ასეთი თავშესაფრის აშენება და თქვა უფრო ხელმისაწვდომი გახდება ამ რეგიონის მოსახლეობისათვის. Კარგი, თქმადოდ, ქაბატონო ანა, ბატონურად, მე მინდა კითხოთ, ვის შეუძლია იურიდიული დახმარების სამსახურის უფასო საადვოკატო მომსახურებით სარგებლობა? Ჩვენი სამიზნე ამ გაეროს ქალთა ორგანიზაციის მარნეულში სამიზნე ჯგუფს წარმოადგენს ეთნიკური უცესობის წარმომადგენლები. ეს შეიძლება იყოს როგორც ქალები, ისე კაცები. Რა თქმა უნდა, ჩვენთან მოდიან არამარტო ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები, ჩვენ მათაც ვემსახურებით ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში კონსულტაციით, მაგრამ მათ შემთხვევაში ჩვენ შემოვიფარგლებით უბრალოდ მარტო კონსულტაციით. Კარგი, თქმადობთ. ჩვენი გადაცემა კი დასასრულისკენ მიდის. Მანამდე მე მინდა გთხოვოთ, იქნებ რჩევის სახით მისცეთ ჩვენს მაყურებელს, რა უნდა გააკეთონ იმ შემთხვევაში, თუ შეექმნათ მსგავსი ტიპის პრობლემები, რაზეც ჩვენ ამ ხნის განმავლობაში ვისაუბრეთ და ზოგადად რა უნდა გააკეთდეს იმისათვის, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტში აღარ იყოს და არ მხოლოდ მარნეულის მუნიციპალიტეტში ესოდენ მაღალი დონე, თუნდაც ოჯახურ ძალადობასთან დაკავშირებით და ყველაზე მთავარი ალბათ რაც არის, ეს არის ინფორმაციული ობის დონის ნაკლებობა, თუნდაც უფლება მოვალეობების არცოდნის და არგაგების შემთხვევები. ქაბატონო ანა, თქვენგან დავიწყოთ. Უპირველეს ყოვლისა, რაც მინდა ვურჩიო, თქვა რჩევა მივცე ჩემ თავსაც და თქვა სხვა იმამ პირებს, ვინც გვიყურებს, მინდა შევახსენოთ, რომ ისინი არიან საქართველოს სრულფასოვანი მოქალაქეები. Ჩვენ ყველა მოქალაქეს გვაქვს ჩვენი უფლებები, რომელიც არაერთი კანონით და თქვა საერთაშორისო სამართლებრივი აქტით არის განმტკიცებული. Ჩვენ გვაქვს უფლება, რომ მოვთხოვოთ
angajat de bolicos, adglobrit, martoloba, trenstinașe, trenica de sahada bidan, pinas de badglobrit, martoloba, da, schoasa, am trebuit institut, abidam, trenstinașe, unde e angajat de bolebe, tot nebismeri, urduli probleme, s-ar să vă bușim, tot și mimer, tot trenstii, urduli, și sine, martla, icarian, tkoeni, uplebe, bida sa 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 სახალხო დამცველის ოფისთან ერთად ჩვენი კლინიკა და 10-დან 6-მდე შაბათ კვირის გარდა მუშაობს. ასევე არსებობს ტელეფონის ნომერი, რომელსაც მურადი გეტყვით და გთხოვთ მიმართოთ, რომ დაიცვათ თქვენი უფლებები. კარგით, ბატონო მურად, თქვენ რას ურჩევდით ადგილობრივ მოსახლეობას? მე ადგილობრივ მოსახლეობას ურჩევდი იმას, რომ აი არამარტო თავიანთი უფლებების დაცვის კუთხით იყვნენ აქტიურები. Გარდა ამისა, ის მოქალაქეები, რომლებიც აქტიურები არიან, მე ძირითადად მათ მივმართავდი, რომ აქტიურები იყვნენ სხვა მოქალაქეების ინფორმირებაშიც. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ რეგიონისათვის. იმიტომ, რაც შეეხება ჩვენს ნომრებს, ჩვენი ნომერი არის 0-12-23-03-82. Albat Mosahleobam, Sasargeblo, informație pe Migo, ce ni gadecemis, Ganmaloba și Dame Mindama, Orebos Utharom, gadecemam să debulia, Kalta organizație, proiectis, Kalebitanas, Orobism, Švidobisa, Dagan Vitarebis, Parglepsi, Noreguism, Taurobis, Pinansurim, Hardajeris, Čuendres, Saubrobdit, Etnikurium, Ciresobebis, Kalebisa, Tuzjurdiuli, Dahmarebis, Sahab, ce ni gadecemis, Umrebi, Unen Marneulis, Jurdiuli, Klinikis, Juristi, Murat Guseino, და გაეროს ქალთა ორგანიზაციის წარმომადგენელი ანა ფაშალიშვილი, მე მინდა მადლობა გითხრათ ბატონებო სტუდიაში მობრძანებისათვის. ჩვენი გადაცემა კი მომავალ ორშაბათს დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. ნახვამდის.